ის გამოსწელება, რომელიც არის უნდა დაიმსხვრეს, ეს დამანგრეველია ქვეყნისთვის. მე ვამბობ, ჩვენი штаბი არ გვიყოლება. მე არავის არ ვთხოვ. ჩემი წარმომადგენლები თქვენ არ მოგაკითხავთ სახში და არ გეტყვის, რომ აი ამას მიეცით ხმა. ეს არ იქნება. ვინც ამას გააკეთებს, ააკეთებს თავის სურვილით და დიდი მადლობა მათ ყველას. მე არასადა ჩავალ რაიონებში მომხრეებთან ხარდებ შეხვედრები არ მექნება. შეხვედრები მექნება იმ ხალხთან, ვისაც აქვს შეკითხვა, შეკითხვა შეიძლება ქონდა მომხრესაც, მოწინააღმდეგესაც და განსაკუთრებით მინდა შეხვედრები იმ ხალხთან, ვისაც არ გადაუწყვეტია ვის მიცენ ხმა. მე ვამბობ, რომ სად არის ჩემი штаბი? კარგი, ვამბობ, რომ штаბი არ არის. ყველაზე მეტი штаბი ამ შემთხვევაში მე მექნება. რატომ? ჩემი штаბია ყველა სახლი, ყველა ქუჩა, სადაც იყრიბება ხალხი, ყველა თავშეყრის ადგილი საზოგადოებრივი, ეს იქნება ფეხსაცმელი, შემკეთებელი, საპარიკმახერო, მაღაზია, ნუ რა ვიცი, ნებისმიერი ბირჟა, ბაზარი და ასე შემდეგ, სადაც ფიქრობენ, მსჯელობენ, განიხილავენ პროგრამებს და განიხილავენ ვის მიცენ ხმა და რატომ. ეს არის მოაზროვნე აუდიტორიები. ყველა მოაზროვნე სახლი და მოაზროვნე აუდიტორია არის ჩემი მხარდამჭერი და ჩემი штаბი. მომცემს თუ არ მომცემს ხმას, ეს არ არის მთავარი. უფრო გონებით გადაწყვეტონ ეს. მე ვარ ყველა ჩემი მხარდამჭერის წარმომადგენელი ამ პრესაპრეზიდენტო ბრძოლაში და ყველა ადამიანი, ვინც მე მხარს მიჭერს, ეს არის ჩემი წარმომადგენელი. ჩვენ ვამბობთ ასე. მარტოკამ უნდა ვიომო. მე ხო ვამბობ ასე, მარტოკამ უნდა ვიომო, რა. ყველა მცაცალკე უნდა ვიომოთ ამ სიტყვის კარგი გაგებით, უნდა მივიდეთ მეზობელთან, მეგობართან, ახლობელთან და დაუსაბუთოთ და დაუმტკიცოთ და უთხრათ, რომ რატომ უნდა მიეცეს ხმა ვთქვათ ამ პიროვნებას, ვისაც უჭერ მხარს, ნუ ამ შემთხვევაში თემურ შაშიაშვილს, ხომ? ესე იგი და ჩვენ მე შევერთებით გამარჯვებაში. აბა რა არის ახლა ამ დარბაზებში? ყოველთვის წინაამდეგ ვიყავი ადრეც, იყრიბავენ დარბაზებში თავის წარმომადგენლებს და არის ტაშის რახარუხი და არის ქება და დიდება. მე ეს ხალხს ატყუებენ, ამიტომ ხედავთ რამდენი მიმე უჭერს ფხარს და ძალიან ბევრი ვინმეს ურეკავენ და გამოყავთი გძალით. ბევრი ვინც გამოყავთ ამ შეხვედრებზე ცალკე მირეკავს მე და მეუბნება შენ მოგცემ ხმასო. მე სულ არ მინდა ესეთი სიტუაცია შეიქმნას ამ ქვეყანაში, ამიტომ ჩვენ სულად ახალი ტექნოლოგია გვჭირდება, არავით არის штаბები, არავით არის ფულის ხარჯვა ამაში, არავით არის მანქანებიც იარული. ჩვენი ამოცანა არის ის, რომ ჩვენ რეალურად სწორედ საზოგადოებრივი ტრანსპორტით იცოდეს ხალხმა, რომელ საათზე ჩავდივართ და სად ვართ რაიონის ცენტრში. ვისაც აქვს სურვილი მოვა. არ მოვა არავინ, არ მოვა. არავით არის პრობლემა ამაში არ არსებობს მე. აი ასეთი თავისუფალი რია შეხვედრები. მოვედით აგერ ბაღში და აი რამდენიმე პიროვნება აგვიწია ხელი, მოგესალმა, ჩვენს მივესალმეთ, გამოვიარეთ ქვეყანა ვინმე შევხვდით. ესაა ბედნიერება. მე მიმართავ თქვენი საშუალებით, მიმართავ ესე იგი ყველა კანდიდატს. მოდით ბატონებო და ერთად წავიდეთ და შევხვდეთ ხალხს სოფლებში, რაიონებში, ერთად მივიდეთ ხალხთან და შევგრიბოთ ეს ხალხი და კულტურულად მივაჩვიოთ ხალხი ძალიან კარგ რამეს. ერთად დავდგეთ. მე გვაძლევთ ერთ პიროვნებას. მე ვილაპარაკებ მხოლოდ იმას, რაც გამიკეთებია. და თქვენი ლაპარაკეთ რასაც აპირებთ. თუ თქვენ რასაც აპირებთ, ის მეტი იქნება, ვიდრე მე გამიკეთებია. ან სტუდენტობასთან დაკავშირებით. ვთქვათ, მარტო მისაღები გამოსდები რომ უშალე და $500 შესაბამის კუპონს უხდიდი ერთ სტუდენტს, 500 კაც ერთ უნივერსიტეტში, მეორე უნივერსიტეტში და უფასო იყოს სწავლება ჩვენს უნივერსიტეტებში. ყოველგვარი მისაღები გამოსდების გარეშე. პროფესორი მაგალითოდოა მეუნებოდა თქვენი ხელფასით 500 კილოგრამამდე ხორცს ყიდულობ თვეშიო. მასშტაბების ხელფასი 1 ლარით მეტი უნდა ყოფილიყო, ვიდრე იმ ესე იგი ქალაქის მერის იყო. მინმე მითხრას ამის პროგრამა თუ აქვს, ან როგორ გააკეთეს პენსიონერთა დაკავშირებით? საუცხოვის მივიდეთ რა ხალხთან ერთად და ვიმეორებ. წავიდეთ ქუთაისში. თქვენ ხო გონიათ რომ ეს ტყუილია? დავდგეთ ქუთაისში ერთად და მე რო ვიტყვი რომ ეს გავაკეთე, იქ თუ თქვათ ვინმე ისეთი თქვენი ისა როგორც იტყვიან მომზადებული არ არის, მოაზროვნე ადამიანი ყველა იტყვის რომ ეს სწორია. თუ ეს სწორია ბატონებო, დაუჭიროთ მხარი, ვისაც ეს გამოცდილება აქვს, ვისაც ამის გაკეთება შეუძლია. მე ვიმეორებ, ორი წლის შემდგომ ჩავატარებთ ნდობის რეფერენდუმს. მე რას დავპირდი ხალხს, თუ ვერ შევასრულე, მე თვითონ წავალ რეფერენდუმით და არავითარ პრობლემები არ ექნება თავმას. თუ არა და ის მაინც თქვით ყველამ, რომ თქვენ იზიარებთ იმას, რომ ორი წლის მერე ვინც არ უნდა გავიმარჯოთ, ჩატარდეს ნდობის რეფერენდუმი. რო პირდებით ამდენ რამეს ხალხს, ერთი რა შეუსრულეთ, 5 წელი კი არისო, 2 წელი. და იმ არჩევნებისთვის, რომ არჩევნებზეც ფიქრობ, რომ მოიგო. და თანაც ყველაზე მთავარი, პრეზიდენტი არ უნდა იყოს დაპირისპირების ცენტრი. პრეზიდენტი უნდა იყოს გამაერთიანებელი. პრეზიდენტი უნდა იყოს დამთმობი. პრეზიდენტი უნდა იყოს პრინციპების მატარებელი. ხალხისთვის საჭირო პრინციპების მატარებელი, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ლანძღვით და გინებით. ეხლა ორი კატეგორია პიროვნებების. ერთნი იბზვიან
ბიზინა ივანიშვილის ხმისთვის, მეორე იბზვიან ბიზინა ივანიშვილის ლანძღვით. მე არც ბიზინა ივანიშვილის ლანძღვა მინდა და არც ბიზინა ივანიშვილის ხმა მჭირდება. ბიზინა ივანიშვილი მე ვთვლი რომ ქვეყანას ჭირდება და ვარ ის კაცი თუ გავხდები პრეზიდენტი, თქვენ დაინახავთ რომ ის გააკეთებს ასჯერ მეც, ვიდრე დღეს, როცა პოლიტიკოსია ანგრევს საკუთარ თავსაც და გვანგრევს ჩვენს.